წინასწარი შეფასებით 2026 წლის თებერვალში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ეკონომიკის ზრდამ 8,8% შეადგინა. იანვარ-თებერვლის საშუალო მაჩვენებელი კი 8,4%-ია. ინფორმაციას სტატისტიკის ეროვნული სამსახური ავრცელებს. 2026 წლის თებერვალში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ზრდის მიმართულებით მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა შემდეგმა დარგებმა: ინფორმაცია და კომუნიკაცია, ტრანსპორტი, საფინანსო და სადაზღვევო საქმიანობები, დამამუშავებელი მრეწველობა, სამთო მომპოვებითი მრეწველობა. კლების ტენდენცია დაფიქსირდა მშენებლობის და ენერგეტიკის სექტორებში. ინფორმაციისა და კომუნიკაციის სექტორში და ძირითადად დაკავშირებული იყო კომპიუტერული პროგრამების შემუშავებასთან, ასევე აღნიშნულ სფეროში კონსულტაციების მოცულობის გაფართოებასთან, ტრანსპორტისა და დასაწყობების სექტორში და განაპირობა საჰაერო ტრანსპორტის ფუნქციონირება გამოვლინდა. კლების ტენდენცია უპირველეს ყოვლისა ეს გახლავთ მშენებლობის სექტორი, სადაც შემცირების გამოწვევ მიზეზად გვევლინება ძირითადად სამოქალაქო მშენებლობის სეგმენტი, კერძოდ როგორიცაა გზების, ხიდების, ავტობანების და სხვადასხვა სახის შენობა ნაგებობების მშენებლობის ტემპის შემცირება.